რა გინდათო გეკითხებიან? რა გინდათ დღეს? რა მინდა ამბულატორია მინდა და სასაფლაო გზა მინდა. გზაზე ო დაგვასაფლავ. ვარ უკვე წასასვლელი. ვინ აღარ დანახვა? აცია დღე. ყველა დანახვა. ყველა დანახვა ყველა. მთელზე მეტია გათხრილია და პატრონი არ ხარ, ან მიაყარონ, ან გააკეთონ რაღაცა ქნა საშველი დააყენო და შეადგინეს, ვიღაცას აწყობდა ამის გათხრა და ის ახალი მილების შეიძლება აქაც წინში გადიან. და ჩვენი გზა რომ მიცვალებული მიყვავდა, შეიძლება უცბად მანქანა ამობრუნდეს და დაგვეცეს თავზე, დაგვემხოს ეს მიცვალებული. სასაფლაოს გზას უნდა გაკეთეს. აზრი დავანაგოთ, მოდი და მოდიან რომ იყავ ხალხს. მომისმინე. და ამბულატორია კი შეიძლება მართლა აი მაშია ნიანგში გასარჩები ჩვენი სოფელი. აი იზრდება. ათხრილია, დათხრილია ამას როდის რა ეშველება არავინ არ იცის. ყველაფერი კავთის ხევს. მოწყვეტილი ვართ კავთისხევიდან. და არაფერი ჩვენ. ექიმს მოხვა თვალის ექიმი ხალხ კომუნისტების დროს მწვანე თავმჯდომარემდე მინდოდა ასფალტი, მერე ჩერდებოდა. უნდა გაკეთდეს. მესამე წელწადები, აბა რა არის? ეს არის ტყუილი ნაილარი. ტყუილი, აბა რა არის ეს კარგი რა კაცო. ამბულატორიაც გვინდა, ყველაფერი გვინდა. და იმედს ჯერ ერთი არ გაკეთებულა მესამე წელწადებით, აბა რა რა წესია? ეს არის ტყუილი ლაილარი. ტყუილი, აბა რა არის ესა კარგია კაცო. ამბულატორიაც გვინდა, ყველაფერი გვინდა, გზაც გვინდა, შუქიც გვინდა, რომ აი იქ არის მიუწვდომელ ადგილებზეა გაკეთებული შუქები და ჩვენ არა გვაქვს, ერთმანეთს ვჭამთ და აღარ ვიცი რა ვქნათ. რა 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 ჩავგიყრიათ. ამოიღეთ ხმაო ნორმალურად. კილომეტრში ვართ თბილისთანა და მწვენიან ამ ფულებსა და იმ გამოყოფილებ ფულებს სულ სხვა რამეში იხარჯება, არაფერი არ აკეთდება. აგე სახეზეა. ტრუბები ნახეთ, ეტი რა ტრუბებია ჩამოტანილი. ეგ წყლის ტრუბა თუ კანალიზაციისა ვერ იგებ. ბიჭო რა არის აქა ვერ გავიგე გაუგებარი. ერთმანეთს თვალში ვაყრით მარტო ნაცად. აი ეგენია, მეტი არაფერი. უცბად ეხლა იმას ის მოუნდეს, იმას ის მოუნდეს, ვერ იმას ის. აბა ეს რა რა გამგებელი რო ჩამოივიდეს აი ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ, თქვენ დაწერთ. ჩვენ საქმეს არ მოაქვს ვიღაც. არაფერი არ გაკეთდება. ერთი რამე. გათეთრება ყველას აი ერთადერთი უნდა დაიწეროს საჩივარი და ვინ დააყალბა, ის ვინ შეადგინა ოქმი და მოაწერა ხელი ტყუილად, ვის აწყობდა ეს და პასუხი აგოს და ის თანხა რაც დაიხარჯა. ეს მალი ქონდა და მოდიოდა. ან დაადებინონ ან იმან გადახარჯა. სიბათრეს ერთსაც დავამატებ რა. ეხა კავთისხევის გამგეობაში შედის ალბათ 8 სოფელი და ჩვენა ვართ, ესე იგი, აი თუ სადმეს რამე მორჩებათ, ან კაპიკი, ან ისა, ხო? ე ყველაფერი კავთისხევს მოწყვეტილი ვართ კავთისხევიდან და არაფერი ჩვენ. კაცო, თუ მოვიდა ასფალტი თუ კავთისხევის შუა სოფლებში დაიგო, ხო შეიძლებოდა ერთი სამი მანქანა აქაც დაკერებულიყო. ის ადგილები მაინც სადაც ხო ცენტრალურს არ ვიძახ. სოფელში რო ავიდა, თვალაძე რო აიყო. უპატრონოა ჩვენი სოფელი. ონოფრიშვილმა თავის სახლში რო აიყო. გზაზე ვერ გამოულია ყველა. ადრე იყო კომუნისტების დროს. მწვანეობის თავმჯდომარემდე მივიდოდა ასფალტი, მერე ჩერდებოდა. უნდა გაკეთდეს. ეს გადაიხადეს თანხა. ეხლა მიაყარონ, ეხლა ისე გადაიხადეს. თანხას ხო აიღებენ. წავიდა თანხა ხო დაიხარჯა. ამდენ მთელზე მეტია გათხრილია და პატრონი არ ხარ, ან მიაყარონ, ან გააკეთონ რაღაცა ქნა საშველი დააყენო არ გაკეთდება ნინო, არა? წყალი არ უნდოდა. მაგრამ რო ჩამოვიდა ტრაქტორი, წყალი გათხრა დაიწყო შუა ცენტრიდან. უბრალოდ მოსახლეობამ უთხრა, ვინაიდან მოდიოდა უკვე ზამთარი, შემოდგომა, სკოლის პერიოდი, ათხრილია, დათხრილია, ამას როდის რა ეშველება, არავინ არ იცის. სოფლებში არის ისეთი უბნები, სადაც წყალი მის დღემში ერთი 10-15 წელი არ უნახი, არ არის ეგეთი უბნები გაღმა და იქით. ჩვენ დაწყებულიყო ან თავიდან, ან იმ უბნებზე გაკეთებულიყო, რადგან ამ წელს ეს პროექტი არ მოესწრებოდა. თორე უარზე წყალზე ვისაც არა აქვს, ხო დაუშვათ ჭარ, ყველას ხო არ აქვს საშუალება. სჭირდება, განა არ ჭირდება. მაგრამ ლაპარაკი იყო იმაზე, ცენტრალური გზი და შუა გზიდან კი არ უნდა დაეწყო. იყო მოთხოვნა, რომ დაწყებულიყო ისეთი ადგილებიდან, საიდანაც ძველებიც გააფუჭეს ეგეთი ხო, სადაც საერთოდ წყალი არ არის. აი იქიდან უნდა დაწყებულიყო, იმიტომ რომ უშლის ბავშვ. თუ არა ყოფნიდათ ეს თანხა, მაშინ რა გააკეთეს ესა? აცა-ბაცა გათხარეს და დატოვეს. და კანალიზაციის ტრუბები მოიტანეს და დაგვიყარეს სხვისი დაწონებული ტრუბები აქვთ მოტანილი. როგორ შეიძლება მართლა აი მაშია ნიანგში გასაშვები ჩვენი სოფელი. აი ტრუბებსაც უნდა გადაუღოთ. ნიანგში ხო, ნიანგში უნდა გავყრდეთ. აღარ არის ეს გადაუღოთ. ეს არ იქნება ქსელში. აღარ იქნება სხვა. უნდა ველოდოთ მეორე წელს. და ესეთი ტემპით 200-200 მეტრი რო განვდა 10 წელიწადი უნდა ეს, რომ გაღწგეს და თავიდან ბოლომდე რო გაკეთდეს. აბა რომელი ჭკუა ყოფილი უნდა ეს? რაც იყო გაკეთებული და 1001 ერთხელ იყო წყალი, სად იყო ტრუბა თუ რა, ისიც გააფუჭეს და რჩა ესე ამოყრილი და აუბედურებული სოფელი. ეს ტრუბები უნდა შევეყაროთ, ეს ტრუბა როგორ უნდა ჩაყაროთ? ბოლო-ბოლო რაზე ლაპარაკობენ? წყალზე, სასაფლაოს გზაზე, ერთ წუთი, აი სამივე სასაფლაოს გზას უნდა გაკეთდეს. აზრი დავანაგოთ, მოდი და მოდიან რომ იყავთ ხალხს. მომისმინე. და ამბულატორია კიდე არ არის, კაცი რო კვდება, მერე მოდის სასწრაფო. აქ ქალი დაიღუპა, სამჯერ გამოიძახეს სასწრაფო, არ მოვიდა, ბოლო. მეზვრიშვილი. მეზვრიშვილი კაცო. სასწრაფოთი დაუძახეს, არ მოვიდნენ ორჯერ. მესამეთი თავის ქმარმა წაიყვანა და სასწრაფო შესასვლელში დაიღუპა ქალი. რატო არ მოვიდა სასწრაფო? გაპაკრიშკა დაეშვა, იმიტომ რომ კაცი ის რო აქვთ მომსახურეობა იმათაც იქ. და სასწრაფოს ექიმს მოყვა თვალის ექიმი, ხალხო ხომ მოწმეხართ მაგის სისუხვილე, რას იცინი არ არის სიმართლე? თვალის ექიმი მოყვა სასწრაფოს, იმან რა იცის, წნევა დარტყმული კაცი ველაპარაკობს, რანემსი გაუკეთეს რა რა კაცი მოკვდა. აი ეგ ილაპარაკე. ეგ როდის მოხდა? ორი წლის წინ. საცა დაზიანებულია, ის გეეკეთებინათ, რომ აი ამ ჩუგუნის ტრუბებს რო იმას აჩვრებიან და ზემოდან ეს ტრუბები უნდა დაასხონ. ხო, გეეკეთებინათ სამოთხ ადგილას არის გასაკეთებელი, მეტი არაფერი. გეეკეთებინათ ისა და დანარჩენი მოხმარებულიყო ამბულატორია და რაც მოთხოვნა გვაქვს ხალხსა. დოკუმენტი შეადგინეს, ვიღაცას აწყობდა ამის გათხრა და ის ახალი მილების შეიძლება აქაც წინში გადიან და ესე დაიწყეს გათხრა შუა ადგილიდან. ის ძველიც გააფუჭეს. ეხლა ხალხი ვეღარც იმას იყენებს. და ახალიც რომც ისაქნან, ეს ჩაყარონ, არა? მერე მომავალ წელს უნდა მოვიდეს თანხა, რომ კიდევ გააგრძელონ. და როდი რამდენი წელი გაგრძელდება ამის მშენებლობა, როცა იყო გაკეთებული. 85%-ს აქვს ჭა. გამიგე? და მეზობლებისგან გადააქვთ რა იმას, ვისაც არ აქვს. რა გინდათო გეკითხებიან? რა გინდათ დღეს? რა მინდა ამბულატორია მინდა და სასაფლაო გზა მინდა. გზაზე რო დაგვასახელო. მე ვარ უკვე წასასვლელი. ვინ აღარ დანახვა? აცია დღე. ყველა დანახვა. ყველა დანახვა მოაქვს ყველა. ჩვენ რაც მოგვეთხოვება პირველ რიგში რომ გვჭირდება სოფელს, რა თქმა უნდა, სკვერიც გვინდა, ისაც გვინდა, კაი პირობები, მაგრამ პირველ რიგში რაც საჭიროა სოფლისთვის, სამედიცინო დახმარება და ჩვენი გზა რომ მიცვალებული მიყვავდა, შეიძლება უცბად მანქანა ამობრუნდეს და დაგვეცეს თავზე, დაგვემხოს ეს მიცვალებული. სირცხვილია პირველ რიგში გავაკეთოთ ის, რაც აუცილებელია და მივხედოთ დანარჩენს, მერე ის სკვერი იქნება თუ ბაღი იქნება თუ მოსასვენებელი ადგილი. 100 კაციანი სია. სახლებში დავუარე და ვუთხარი, ვკითხე, რა გინდა მეშიქო შენ? რა გირჩევნია, სკვერი და დიმპიტაური დაპიტაური თუ რა ქვია ეს? ამბულატორია. ეს 100 ადამიანი მაცხოვრებელი რას ითხოვთ? ითხოვს ამბულატორია და სასაფლაოს გზას, რომელიც სადაც მისვლა შეუძლებელია. შო, მილებს ხო, მილები არ ვიცი, საიდანაც მოიტანეს, წაიყვანეს. როგორ ეგრე არ ხდება. აბა მაშინ მის რა აზრი აქვს? მაშინ კარგი ესე ეხლა ეს ხო ჩვენი ბრალი არ არის, ეს არის სოფლის ბრალი, ხო? არ არის სოფელმა რაღაც უნდა არ არის აბა ის რა ნეკრება რო არ შეიძლება და იმ ოქმებს ნუ აბა ვთქვით რა. ის აბა ის რას დავყრდნობოდი? ის ოქმი არ არის დასაყრდენი და დავანება არ რას დავყრდნობოდი? მე როცა კრებას ვატარებ და კონსენსუსით გება ხო? იქ კრების ოქმს ვადგენ. იმ კრების ოქმზე ეხლა არ მინდა აქ საუბარი და რატო იმაძალე? არა, მე რა უნდა გამეკეთე? იქან იყავი იმ ოქმზე რა საუბარია? რომ ხელმოწერები გაყალბებული გაყალბებული ხელ ახლა შეიძახი მეც გეტყვი. არ ვიცი. მე არ ვიცი, მე რომ დამკიდე, არ ვიცი. მე რა დამპირდება? ამიტომ ის ხალხი იძახის, ვინც იმ სიაშია, ის ხალხი იძახის, რომ ჩვენ ამისთვის ხელი არ მოვწერია. აკეთებს, რა ქვია, შპს ნიკუშა პლიუსი, სამუშაოები ჩატარებულია ნაწილობრივ და ეს პოლიეთილენის მინი მოტანილია და დასაწყობებულია იმას მოშვება.